თავდაცვის ახალი მინისტრი ყოფილი მინისტრის გადაწყვეტილებას სწავლობს. საქმე შეიარაღებულ ძალებში სამხედრო სავალდებულო გაწვევის გაუქმებას ეხება. Რა გადაწყვეტილებას მიიღებს ლევან იზორია და რას პასუხობს თინა ხიდაშელის ბრალდებებს ეგრეთ წოდებულ ოდერებთან დაკავშირებით? ლიკა ალელიშვილი საუბრებს პირდაპირ ეთერში. ლიკა, გისმენთ. Тех თავდაცვის მოქმედი მინისტრი წინამორბედის გადაწყვეტილების გაცნობის რეჟიმშია. ლევან იზორია ამბობს, რომ მან გენერალური შტაბისგან მოისმინა არგუმენტები, თუ რატომ უნდა გაუქმდეს სავალდებულო სამხედრო გაწვევა. Თუმცა მინისტრი კონტრარგუმენტების მოსმენასაც გეგმავს. იზორია განმარტავს, რომ თინა ხიდაშელის გადაწყვეტილებას მხოლოდ ყველა მხარისგან მიღებული ინფორმაციის შემდეგ გადახედავს. Რა არგუმენტები აქვს თავდაცვის ყოფილ მინისტრს და რას უპირისპირებენ მას ექსპერტები? დეტალები ჩვენს რეპორტაჟში. Коин тандасребит მე ბძანებას ვაწერხელს, რომლითაც ვაცხადებთ, რომ საქართველოს თავდაცვის სამინისტრო არ განახორციელებს სამხედრო სავალდებულო სამსახურში გაწვევის მოთხოვნას. და ეს ბრძანება ძალაშია დღეიდან. 2016 წლის 27 ივნისი. თავდაცვის მაშინდელი მინისტრის საქმიანობის შესახებ ანგარიშ ჟურნალისტებს აბარებს. თინა ხიდაშელი ადგილზე მოულოდნელად სავალდებულო სამხედრო გაწვევის გაუქმების შესახებ დოკუმენტს აწერს ხელს. ეს ხიდაშელის ერთ-ერთი ბოლო გადაწყვეტილება იყო თავდაცვის მინისტრის რანგში. თავდაცვის უკვე ყოფილი მინისტრი კვლავ ფიქრობს, რომ სავალდებულო სამხედრო გაწვევა მისმა შემცვლელმა არ უნდა აღადგინოს. არგუმენტები ძალიან ბევრია იმის სასარგებლოდ, რომ 21 საუკუნეში კიდევ ერთხელ ვამბობ, 18 და 19 წლის ბიჭები არ გამოიყენო უფასო მუშახელად. არგუმენტები იმის სასარგებლოდ, რატომ უნდა ყავდეს პროფესიულ ჯარში ასეთი წოვამდელები არ არსებობს. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ არათუ თავდაცვის სამინისტროში არ გადაიხედება ეს გადაწყვეტილება, არამედ საერთოდ ქვეყანა ერთხელ და სამუდამოდ მიიღებს ამ ძალიან მნიშვნელოვან მარტივად მისაღებ გადაწყვეტილებას, პატარა გამბედაობა რო ჭირდება. თინა ხიდაშელის პოზიციას იზიარებს გენერალური შტაბის ხელმძღვანელიც. ჩემთან ერთად შეიკრიბა ჯგუფი, რომელიც მუშაობდა ძალიან დიდი ხანი და ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომელიც ამის გამოცხადებამდე ფორსები თვენახერვით ადრე წერლობითი სახით ეცნობა კიდეც მინისტრს, რომელმაც გაახმოვანა შემდეგ ეს. შესაბამისად ჩვენ გვაქვს ჩვენი პოზიცია. რატომ უნდა გაუქმდეს სავალდებულო გაწვევა? თავდაცვის მოქმედმა მინისტრმა გენერალური შტაბისგან არგუმენტები უკვე მოისმინა. ეს წინასწარი განზრახვით და გადაწყვეტილებით არ მივსულვარ უწყებაში არც ერთ საკითხთან დაკავშირებით, მათ შორის ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. გითხარით, რომ მიმდინარეობს ამ საკითხის შესწავლა, გარკვეული დროა კიდევ საჭირო და საბოლოო გადაწყვეტილებას ბუნებრივია პირველ რიგში გაიგებ თქვენ. სამხედრო ექსპერტების ნაწილი მიიჩნევს, რომ სავალდებულო სამხედრო გაწვევის გაუქმება კარგია, თუმცა საქართველოს დღეს ამისთვის მზად არ არის. მე ვიყავი მომხრე სამხედრო სავალდებულო სამსახურის დატოვების და მისი რეფორმირება რეორგანიზაციის. მე ახლაც ამაზე ვდგავარ, თუმცა კიდევ ერთხელ, რა კი სამხედრო სავალდებულო სამსახური გაუქმდა შეიარაღებულ ძალებში და გენერალური შტაბის გეგმებში ეს არის ასახული და ეს გეგმები ეს სწრაფად და ერთდღეში შეცვლა შეუძლებელია. გვაქვს დრო იმისთვის, რომ ვიმუშაოთ, რამდენიმე კარგი მოდული არსებობს იმისთვის, რომ სამხედრო სავალდებულო სამსახურის ის ფორმა, რომელიც არსებობს და შეიცვალოს გაცილებით თანამედროვე მიდგომებით. საქართველოს უსაფრთხოების გამოწვევებს დღეს ჭირდება პროფესიული ჯარი, ხოლო რაც შეეხება გაწევას, უმჯობესია ის, რომ ეს სისტემა გაუქმდეს, ოღონდ შესაბამისად უნდა იყოს მიღებული გადაწყვეტილება იმ დამატებით რესურსებთან დაკავშირებით, რაც საწყის ეტაპზე საჭირო იქნება იმისთვის, რომ ჩაანაცვლოს სწორედ ის პრობლემები, რომელიც პოტენციურად შეიძლება შეიქმნას. სამხედრო ექსპერტები ამბობენ, რომ სავალდებულო სამხედრო სამსახურის გაუქმების შემთხვევაში ქვეყანას უნდა ჰქონდეს რეზერვი, რაც ამ ეტაპზე საქართველოში არ არსებობს. თინა ხიდაშელის მინისტრობის პერიოდში შემუშავდა კონცეფციაც, თუმცა ის ჯერ პარლამენტმა უნდა განიხილოს და დაამტკიცოს. კიდევ ერთი საკითხი, რაც ყოფილ და მოქმედ მინისტრებს შორის აზრთა სხვადასხვაობას იწვევს, ეგრეთ წოდებული ODR-ების ინსტიტუტია. თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა თინა ხიდაშელმა სოციალურ ქსელში ღიად დაწერა, რომ ODR-ების საკითხზე მთავრობის ხდომაზე ლევან იზორიასთან იმიტომ იკამათა, რომ ის კანონპროექტს მხარს არ უჭერდა. დღეს კი ხიდაშელმა აღნიშნა, რომ მასსა და ლევან იზორიას შორის დაპირისპირება არ არსებობს. აზრთა სხვადასხვაობა კი მხოლოდ ეგრეთ წოდებული ODR-ების თემას ეხება. ხიდაშელის განცხადებას დღესვე უპასუხა თავდაცვის მოქმედმა მინისტრმა. ლევან იზორიას თქმით არსებობს უტყუარი ფაქტი, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლის ინსტიტუტს მხარს რესპუბლიკელებიც უჭერდნენ. არავითარ დაპირისპირება არ არის თავდაცვის მინისტრებს შორის. ყველა სიტყვა, რომელიც მე ვთქვი, შეეხებოდა სუს და არა თავდაცვის სამინისტროს. ეს პრინციპულად მნიშვნელოვანი სხვაობაა. ხშირ შემთხვევაში ეს წარმომადგენლობა დამოკიდებულია
მათ ნებაზე, სურვილზე ყავდეთ თუ არა, ანუ ერთგვარ საკონსულტაციო და დამხმარე ფუნქციას ასრულებს. სწორედ ეს ჩაიწერა კანონში მათ შორის რესპუბლიკური პარტიის აქტიური მონაწილეობით. თავდაცვის მოქმედმა მინისტრმა ყოფილი დღეს კიდევ ერთ საკითხთან დაკავშირებით გააკრიტიკა. ლევან იზორიას განცხადებით თავდაცვის ყველა ნაწილში, სადაც აქამდე იმყოფებოდა, გარკვეული პრობლემები დახვდა. მთავარ პრობლემას იზორია ჯარისკაცთა კვებასა და სამხედრო ფორმებში ხედავს. ამ პრობლემების არსებობა დაადასტურა გენერალური შტაბის ხელმძღვანელმაც. ვახტანგ კაპანაძის განცხადებით ამის შესახებ საქმის კურსში თავდაცვის ყოფილი მინისტრიც იყო. Абсолютно ყველა ვითარება ხლობდა ძინა მინისტრის არსებული ვითარებას ინფორმაციის სახით თუ წერილობის სახით თუ მოხსენების სახით თვითი თავისი ნაწლებში მისვლის პერიოდში ყოველდღიურ ინფორმაციას იღებდა და ხლობდა. რა თქმა უნდა პრობლემები რჩება, პრობლემები არის. უბრალოდ უფრო ნაკლებად ამოთ უფრო იმ ადგილებს, იმ ინსტალაციებს, სადაც კვება ხორციელდება, სადაც საჭირო განახლება, ყველაფერს თავის ვადები, თავის რესურსები. ჯარისკაც ჭირდება ის, რომ იგრძნოს სახელმწიფოსგან ზრუნველობა. და შესაბამისი წურთნებით თუ შევთავაზეთ, ბუნებრივი ამას მიიღებს, მაგრამ როგორ იგრძნობს ამ ზრუნველობას, თუ აქვს ფორმა, თუ აქვს ნორმალური კვება და ფიზიკურად თუ არის მზადყოფნაში იმისთვის, რომ ის მოლოდინი გაამართლოს, ამ მოლოდინის საზოგადოებას აქვს მათი უსაფრთხოების დაცვის მიზანი. ამ ყველაფერთან დაკავშირებით არსებობდა პრობლემები. ჯარში არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა დღეს კომენტარი არ გააკეთა. თინა ხიდაშელის თქმით, დღეს 8 აგვისტოა და მოქმედ მინისტრთან ამ საკითხზე პოლემიკაში არ შევა, თუმცა განცხადებას უახლოეს დღეებში გააკეთებს. მადლობა ლიკა, პირდაპირ ეთერში ლიკა ალელიშვილი საუბრობდა.